ბატონ დავით საღამოსდებისა ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. მართალი გითხრათ ის რომ რესპუბლიკური პარტიის საარჩევნო სათავეში დავით უსუფაშვილი იქნებოდა ეს სურპრიზი ნამდვილად არ ყოფილა. მაგრამ ის რომ თქვენ ხართ აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნების რესპუბლიკური პარტიის სათავეში პირადად ჩემთვის ნამდვილად იყო სურპრიზი. ითქმება რომ თბილისია პოლიტიკური მოვლენების ცენტრი და რაღაცა რეგიონებში ან ავტონომიურ ადგილობრივ თემებს ნაკლებად ცდილობენ ხოლმე თბილისელი ან თბილისში გადმოსული პოლიტიკოსები არჩევნებში მონაწილეობის მიღებას მიუხედავად იმისა რომ აჭარაში ვიცი რესპუბლიკური პარტია საკმაოდ ისეთი სერიოზული ძალა იყო და იმედია ეხლაც არის. დღეს სხვა შორის ეს არ დავით უსუფაშვილმა თქვა რომ პოლიტიკა არ არისო სენტიმენტების ადგილიო. სენტიმენტების გარეშე რატომ აჭარაში, რატომ გადაწყვეტათ? სენტიმენტების თანხლებითაც მშობლიური ქალაქის კუთხის მხარის მიმართ, მაგრამ რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა პრაგმატული გადაწყვეტილება. ორი არჩევნებია საქართველოში 8 ოქტომბერს, პარლამენტის და აჭარის უმაღლეს საბჭოსი. პრინციპში დღეს გავახსენე ჩვენ მთელ საქართველოს არჩევნები ორია და არა ერთი და რესპუბლიკელების გარდა აქამდე არც არავის მიუქცევია რაიმე განსაკუთრებული ყურადღება აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებისთვის. რესპუბლიკელებს გვაქვს კარგი პოზიციების ტრადიციულად ასია 90-იან წლებში იქ ყველა ძლიერი იყო პარტია და მე ბათუმის მაჟორიტარი ვიყავი როცა ვალი მაგიდის და კომპარტიის წარმომადგენელს მოუგე და დამოუკიდებლობის აქვს ბათუმის სახელით მე მოვაწერე ხელი. ერთი წლის მერე აჭარის უზენაეს საბჭოს დეპუტატიც გავხდი, ასე რომ თქვა ეს პირველი შემთხვევა არ იქნება აჭარის უმაღლეს საბჭოში კენჭისხრის. რესპუბლიკელებს გვაქვს ეს რესურსი. რესპუბლიკელებს ყავს ბევრი საერთო ნაციონალური ცნობადობის კანდიდატი, ბევრი პოლიტიკური ფიგურა, რომლის განაწილება როგორც პარლამენტის არჩევნებში, ისე აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში ჩვენ ეს ფუფუნება გვაქვს და შეგვიძლია. ამასთანავე მეორე წარმომადგენლობითი ორგანოა აჭარის ავტონომიაში. ინტერესი ამ არჩევნების მიმართ ჩემი კენჭისხრით გაიზრდება მთელი ქვეყნის მასშტაბით და მე ვფიქრობ, რომ კარგი და სასარგებლო იქნება ბათუმისადმი, აჭარისადმი საარჩევნო კამპანიის დროს მეტი ყურადღება. აი ბატონი ლევან ვარშალომიძე დაბრუნდა ბათუმში არჩილ ხაბაძე, რა თქმა აქვს, რომ აპირებს ისე განაცხადა. აპირებს კენჭისხრას, მე არის საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. Ну მე ჩავდივარ მშობლიურ ქალაქში, მე დღეს გავაკეთე განცხადება, რომ ვარშალომიძე თუ აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნების ის სათავეში ყოფნას აპირებს, ის ამჟამად ცხოვრობს მეზობლად იმ სახლთან, სადაც მე გავიზარდე, მოკლედ ქალაქის ცენტრში. არის ბათუმის მაჟორიტარული ოლქი და როგორც ნაციონალების წარმომადგენელი, ისე ქართული ოცნების წარმომადგენელი ჩემთან ერთად თუ იყრიან მაჟორიტარულ ოლქში კენჭს, მე ვფიქრობ ეს იქნება საინტერესო. ანუ მე მათ ვიწვევ მშობლიურ ქალაქში, სადაც დაიბადნენ, გაიზარდნენ, იყარონ კენჭში და მეც ვაპირებ იყარო კენჭში იქ. რა თქმა უნდა, როცა ვლაპარაკობ პრაგმატულ ინტერესზე, გულისხმობ იმასაც, რომ არა მხოლოდ აჭარის უმაღლეს საბჭოში რესპუბლიკელების ყველა რესურსის გამოყენებით, ჩემი ამ კამპანიაში მონაწილეობის ჩათვლით ჩვენ იქ გეგმავთ მოსალოდნელი ხმების რაღაცა კარგი რაოდენობის მიღებას, არამედ ჩვეულებრივ ასე მომხდარა ხოლმე სხვადასხვა დროს. ჩოლოგს გაღმა ძალიან გაცხოვებული პოლიტიკური პროცესი, ჩოლოგს გამოღმა ყოვებს ხოლმე ასახვას. მე ახლა არ ვავლებ სრულ ანალოგიას, ვთქვათ 2006 წლებთან, როცა მე ვაწარმოებდი კამპანიას აჭარაში, ბათუმი აბაშიძის გარეშე ამ ლოზუნგით და ის პერიპეტიები, ასან აბაშიძის რეგიონულ ავტორიტარულ რეჟიმთან ბრძოლა, დარბეული მიტინგი, ჩოლოგზე
რაღაცა დახვედრა და სამხედრო პირები და დროზე ადრე შევწყვიტე მე მაშინ საარჩევნო კამპანია და სახში ველოდებოდი რაღაცა გამოჯანმრთელებას ამას ასეთ დამოკიდებულებას იმ რეგიონული ავტორიტარული რეჟიმიდან მოყვა ეს რომ აბსოლუტურად გაკოტრდა ასან აბაშიძე ჩოლოქს აქეთ და ის გახდა პოლიტიკური კეთრი. ეხლა ვითარება სხვარი ასე მსგავს არაფერს არ ველოდები, მაგრამ პოლიტიკური პროცესი აჭარაშიც იქნება მნიშვნელოვანი და საინტერესო, მით უმეტეს თუ საერთო ნაციონალური ცნობადობის მქონე ადამიანები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიიდან იქნება ჩართული ამ პროცესში. ნაციონალ მოძრაობის მთავარი ხელისუფალი, ქართული ოცნების მთავარი ხელისუფალი და მუდმივი და სტაბილური შემადგენელი პოლიტიკური სპექტრის აჭარაში რესპუბლიკური პარტია მათი ლიდერების სახით ფიქრობს საინტერესო კონფიგურაციას შექმნის აჭარაში და ბუნებრივია აჭარაშიც ისე როგორც მთელი საქართველოს მასშტაბით საქართველოს პარლამენტში რესპუბლიკური პარტია არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას სახელწოდებით უსუფაშვილი რესპუბლიკელები, ასე რომ პარლამენტის თავმჯდომარის რეიტინგის დობის ფაქტორების სრულ კონვერტირებას ვაპირებთ ჩვენ გეგმავთ მთელი ქვეყნის მასშტაბით აჭარის ყველაზე მაღალმთიანი სოფლების ჩათვლით. გასაგებია. აქამდე 2012 წლიდან და უფრო ადრეც, როდესაც საერთ კოალიციის საფუძვლები იქნებოდა, რესპუბლიკური პარტია იყო ძალიან ლოიალური ქართული ოცნების მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ გარგოხმები გამოდიოდა, იმიტომ რომ პატარა ქვეყანა, რომ რაღაცა შეეთანხმებოდით თუ არ ეთანხმებოდით, ის შეთანხმება, რომელსაც ხელი მოეწერა, რესპუბლიკელები ამას იცავდით ბოლომდე. ეხლა როცა წინა საარჩევნო კამპანია, ლოიალურობა და ან თუნდაც ცივილიზებული გააყრარაზეც არაერთი განცხადება გაკეთდა. რამდენად მოგიტანთ იმ ამომრჩევლის ხმებს, რომელსაც ჯერ არ გადაუწყვეტია ვის დაუჭიროს მხარი, რომელსაც ერთის მხრივ არ მოსწონს დღევანდელი ხელისუფლება, მაგრამ არ წინა ხელისუფლება არ მოსწონს და ეძებს ასე ვთქვათ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც თავის მხარდაჭერას გამოუცხადებს. როგორი იქნება თქვენი საარჩევნო კამპანია, იმიტომ რომ მესმის ცივილიზებულობა ძალიან კარგია, ლოიალურობა ძალიან კარგია, მაგრამ არჩევნებზე რაღაცა სხვა უნდა მოხდეს. ხომ არ დააგვიანეთ საერთოდ კოალიციის ატოლება? რესპუბლიკური პარტია, პირველ რიგში რესპუბლიკური პარტია, ასე დაწერა გიზინა ივანიშვილი 2011 წლის ოქტომბერში, როცა პარტნიორები დაასახელა და შემდეგ ალასანიას თავისუფალ დემოკრატებმა და აივანიშვილმა რესპუბლიკელებმა და თავისუფალმა დემოკრატებმა შევქმენით ბირთვი იმ კოალიციის, რომელსაც მერე სხვა პარტიები შემოუერთდნენ. 2014 წლის ზაფხულამდე თვითმმართველობის არჩევნებამდე რაიმე არსებითი ხასიათის პრობლემა, მუდმივი კამათი იყო და ეს ნორმალურია, რაიმე არსებითი ხასიათის პრობლემა რესპუბლიკურ პარტიასა და ქართულ ოცნებას შორის არ ყოფილა. თვითმმართველობის არჩევნების დროს და შემდეგ იყო და მაშინ ჩვენ 2014 შემოდგომაზე ჯერ კოალიციაში იყვნენ და შემდეგ საჯაროდ გამოვედით ინიციატივით, რომ კოალიცია შეირდება თვისობრივი ცვლილება და ევროპული კოალიცია არის შესაქმნელი, შეთანხმებები არის საჭირო. მას მერე სულ ვამბობთ კოალიციური შეთანხმება არჩევნებამდე ან არჩევნების შემდეგ. მივედით იქამდე, რომ ზოგი საკითხში ერთად რაღაცები მოახერხეთ, ის რომ ვიზა ლიბერალიზაციის ღუბზე ვართ, ამ შემოდგომაზე იმედია რომ მივიღებთ და რაც გადაიდო ჩვენი ბრალი არ არის ქვეყნის აშკარად, ამას ყველა ამბობს რაღაცა მიგრანტების პრობლემის გამო. ამაში რესპუბლიკელების მონაწილეობის ხარისხი მაღალია, არა მარტო იმითი, რომ თინახი და შელი იყო ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომა, მანამდე არ უნდა დაუკარგო ვიქტორ დოლიძეს, მერე ლევან ბერძენიშვილია ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და ამ პოსტით ძალიან ბევრს მუშაობენ, პარლამენტის თავმჯდომარე ბევრს მუშაობს, ევროატლანტიკური არჩევანისთვის ხიდაშელის თავდაცვის მინისტრობა ძალიან პოზიტიური ფაქტორია. ასე რომ რესპუბლიკელებმა დასავლეთთან მიახლოების და ევროპის ევროატლანტიკური სივრცის საქართველოში შემოღწევის საქმეში ფიქრობ პოზიტიური როლი შევასრულეთ ამ ხელისუფლების პირობებში. ამასთანავე ყველაფერი ვერ გაკეთდა და რა თქმა უნდა ჩვენ პასუხი გვექნება გასაცემი კითხვაზე, ასე მარტივად არ იქნება, რომ რაც კარგია ყველაფერი რესპუბლიკელებმა მივიწერო და რაც უდია ოცნებას დაუტოვოთ ის ცუდამეთ. მაგრამ არის საკითხები, რაშიც გამოკვეთილია ჩვენ მოსმენების კანონზე მართალი ვიყავით,
საკონსტიტუციო სასამართლომ ეს დაადასტურა და აი ეს საკითხი დგას, მოკლედ არის საკითხები, რაშიც იყო სხვა. ბუნებრივია, არჩევნების მოახლოებასთან ერთად პოლიტიკური ტემპერატურა იზრდება და ეს გასაგები არის. შეიძლებოდა ცოტა ადრე, შეიძლებოდა ცოტა გვიან, მაგრამ ჩვენ რესპუბლიკელებმა 27 მარტს როცა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არჩევნებში მოვაცილებ დამოუკიდებლად, ეს იყო ჩვენი პარტიული გადაწყვეტილება. პარალელურად ქართული ოცნება ფიქრობდა და რა კი დარწმუნდნენ ისინი, რომ ჩვენ ამ გადაწყვეტილების მიმღები ვიყავით და მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, ძალიან მალე გამოაქვეყნეს მათ, არავითარ გადაწყვეტილება არ ქონდათ მიღებული, მაგრამ მათმა ხელმძღვანელებმა, ანუ ფორმალიზებული არ ქონდათ, ჯერ კიდე არ იყო კვირიკაშვილი, მოგეხსენებათ, პარტიის წევრიც კი არა თუ თავმჯდომარე, მათაც თქვეს, რომ ჩვენ აი დამოუკიდებლად ვაპირებდით და მივიღებ დამოუკიდებლად არჩევნებში მონაწილეობას. აი ეს პროცესი გამოვიარეთ, გასაგები არის, რომ გარკვეული დანაკარგები ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა აქვს. ახლა მეჭიაური რესპუბლიკების წევრი არ ყოფილა, ქართულ ოცნების წევრი იყო. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეა. დღეს ბევრი ვიცინე როცა თქვა, რომ გაცემ ქართულ ოცნებაში ესეთ ხალხი მიუღია, მაგათ რესპუბლიკელები ჯობიაო. უფრო სიმპატიურად გამოიყურებიან, ოკეი. ანუ მე ვამბობ, რომ იქაც ახლა დუღილის პროცესია, ვიღაცა იქნება სიაში, ვიღაცა არ იქნება სიაში. ჩვენ კონკურენციისთვის ვართ მზად ყველასთან, მაგრამ ამასთანავე ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს იყოს ნორმალური კონკურენცია. პირველ ოქტომბერს ივანიშვილის კოალიციამ, ქართულმა ოცნებამ, აი ამ მრავალპარტიულმა პოლუსმა, რომ დაამარცხა სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობა, დაამარცხა და მორჩა. ეხლა ივანიშვილის თქვათ მხარდაჭერა მისი მიერ დაარსებული პარტიის ქართული ოცნების მიმართ გასაგებია ხალხს უჭერს. ჩვენ აღარა ვართ მისი, ანუ კოალიცია აღარ არსებობს, მას დარჩა მარტო ერთი პარტია, ღიად უჭერს ხალხს იმ თავის პარტიას. ამაზე ახლა ჩვენ ხო არ გაუბრაზდებით, არა? ეს მისი უფლებაა. ის იმას უჭერს ხალხს, სწორადაც იქცევა, რომ იმას უჭერს ხალხს, არის რაღაცა თანხვედრა, ხედვებში არის სხვაობები. ხედვებში მაგალითად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ საარჩევნო კამპანია უნდა ვაწარმოოთ მომავალზე ორიენტირებული, ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი, უფლებების დაცვა, დემოკრატიული ინსტიტუტები, როგორ იქნება ქვეყანაში წარმოდგენილი და ეკონომიკის ზრდა, ეს ყველაფერი უნდა იყოს ევროპული სტანდარტისზე ორიენტირებული. და არა იმაზე ძირითადად ალაპარაკო, რომ 9+1 ეხლა ფილმები რო დაიწყება, ეს შეცვლის საარჩევნო გარემოს და ამდენი ხანი ვერ გააგებიეს ხალხს, რომ ნაციონალურ მოძრაობა თურმე ცუდი იყო და აი ეხლა გაიგებენ ამ ფილმების მერე, რომ ნაციონალურ მოძრაობა ცუდი იყო. ნაციონალურ მოძრაობას აქვს თავისი რაღაცა ნიშა, თავისი რაოდენობა, ყოველგვარი მსჯელობა იმაზე, რომ ისინი ბარიერს ვერ გადალახავენ, ან ძლივს გადალახავენ. ასევე მსჯელობა და საუბარი იმაზე, რომ უი რესპუბლიკელები ხო ვერ გადალახავენ. ეს არ ემყარება არანაირ სოციოლოგიას, ეს არის სურვილები. თუ რომელიღაცამ 95 მანდატს, 100 მეტ მანდატს მიიღებს რომელიმე ერთი პარტია, ოცნება, ეს არ არის კვალიფიციური საუბარი. მე მესმის, რომ მოკლედ რესპუბლიკელებს გვინდა სერიოზული კამათი, ჩვენ ამისთვის მზად ვართ და ჩვენ თავაზობთ პარტნიორ კონკურენტებს კვალიფიციურ კამათს. ჩვენ მოგვიწევს სხვა პარტიებთან ურთიერთობები. თუ ჩვენ იმდენი მანდატი მოგცა ქართველმა ხალხმა, რომ ეს იქნება საკმარისი იმისთვის, რომ სხვა პარტნიორებთან ერთად ჩვენ შევქმნათ საპარლამენტო უმრავლესობა და თავრობაში სერიოზული პასუხისმგებლობა კვლავ ავიღოთ, უფრო მეტიც ვიდრე აქამდე ჰქონდა, ეს არის ერთი შესაძლებლობა ამას ამომრჩეველი გადაწყვეტს. თუ ამომრჩეველმა მოგცა ოპოზიციური მანდატი და იმ კონფიგურაციაში ჩვენი ან საჭიროება არ იქნა, ან ჩვენ არ მოგვინდა უმრავლესობაში ყოფნა, ეს იქნება მეორე შესაძლებლობა და ოპოზიციური მანდატი. არც ერთმა პარტიამ წინასწარ არ იცის სინამდვილეში და არსებითა დღეს, დღეს არ არის ის ვითარება, რომ აუცილებლად იქნება გამარჯვებული. დღეს არ არის მდგომარეობა, როდესაც განსხვავებით 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისგან, განსხვავებით 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებისგან, როცა პირველი ადგილი საკითხი გადაწყვეტილი იყო, ბრძოლა მიდიოდა მეორე და მესამე, მეოთხე ადგილებისთვის. ის რომ მარგველაშვილი ხდებოდა პრეზიდენტი, ეს იცოდა სულ ყველამ.
Բակրաձեմ ազդա էգզիտ պոլեպիտ մի ուլոցա Բակրաձեմ, իս ռոմ թվիտվարտոլովիս, արջևնեպշի, մու ուլոդնել է իխո, հատ կարտուլի ոտցնեպիսվիս, ու մեր որետուրի դաչիր դա, նարմանիած գամարջուված, պիրլիշի դա Եխլարիս ուկե իս վիտարեպա, ոտեսաց էկսի շվիդի պոլիտիկուրի կոնկուրենտ ունարյանի սուբյեկտի, արիս էրտմանետան ձալիան ախլոս սապուտարիս չեսացովով, բրավալ պարտիուլի պարլամենտի ծամարավոտոր. Բրավալ պարտիուլի պոլուսիդան Մե մինդա, մի արմ մինդա մաս միրձե շեսածլելուլովա, նով միսից արմա, միսից մի էր չադեպուլի ես, սա պունդամենչի, սա պուզվելշի, մրավալ պարտի ուլովիս, կեն գադատգուլի, նաբիջևի, մանվ է, դա միսմամ խարդաչերումա, Եվրոպուլի կեղնեպիս ապսոլտուր ումրավլեսով է, Սկանդինավիաշի, բերին լուկշի, բալկանեջի, սադածմին դա ավստրիաշի, պարլամենչի արիս էպսի, շվիդիր, վացքի պոլիտիկուրի պարտիը։ Իրվել ադգիլծ է գասուլ պարտիաս առաղս 80% է մետի, զոգան 80% Կամերոնմա չահատարա ռեպերենդումի ծահագոտա գադատգա պրեմիերովին, անո, մի մասովանքրով, կուալիցի ուրովա, ես արիս Եվրոպուլի նորմա, առա կուալիցի ուրովա դա էրտպարտի ուլովա մինդավո, ես առարիս Եվրոպուլի նորմա, ամիտոմ, Մագրամ ռեսպուբլիկելևց մաղալի շանսի գուակս, նա աճարաշի չեմից ասուլած, ամթուալ սայսիտ, ամշանսևց զրդիս, նոմ չու են ռոգոտ սակարտուվոս պարլամենչ իս է աճայի սումախլ է Սապճոշի, գադավլախոտ բարիերի, ուտկատմ թավրովիս ընդոբի սագիտխի դատգելոդած է շեսած լու ամիտոմ գադայի պիկրամանգատ, մոտիտ արգույն դա։ Իխո թվարը ես գարի գեպա դա գիգլ ագուլաշվիլի արիս թվարա չվենի, չվեն սմիր, չաներգիլի ոտցնեպաշի դա սանացուլով չվեն մի վիղեղթ մագալիթատ աճարաս, ասետից ասեց մինա պատմանդ ես ասի առարիս, դիկլա գուլաշվա մի իղով միսի գադացխոտելեպա, չվեն պուլի թրոմ արիխոստորի գադացխոտել Մե մինդակ իտխոտ, ռամդեն մետ գիսցին թինախի դաշրումա գանըցխադարոմ, թուք է անդարչեպա Եվրոպ ուգզազմ է դաբրունդավի տավդացության մինիստրոշի ամիս գարանդի է շելիպա մոգցետ։ Անու, իսև դգեպա պրոլդասալուրի, Հոտեսաց մոչերիլի ավտորիտարուլի ռեժիմ իխո Սապճոք ավշի սաղարգավիղսեն է, բաշի սարդոտ ժեքնա ռեսպուլկուր պարտիա, յատակվեշ է չի իխո։ Դագիչիրոս կետ է, անտիդասավլուր պոլիտեկուր ձալևց, դա իսենի թավիսուպլատ պուկցիոնով է, տելևիսի էբյակ, դա ասե շեմդեք, Մագրամ, մի օրեմ խարես ու արդ ռեսպուլիկելևի թավիսուպալի դեմոկրատև գամոքվ է թիլի պրոդասավուլ Հո մագվա պարտիիս դա պրակցից իախշի իխո, դա մագ ուալիցից իախշի իխո, իս խալխի ռոմլեմած նատոց խելի աղար մուաց էր ես, մագալիտատ բրեցուվել մար մուաց էր ես խելի անբոլու մոմենչ, նացյունալիստեպտեն արմ
დეკლარირებული პროდასავლობა არ ყოფილა. თუ არის 90-იანი წლების ცეხავიკობა კონვერტირებული ვითომ პოლიტიკაში და თუ არის რაღაცა გადაღბნილი ბიზნესმენ ცევდო პოლიტიკოსების ძლავრი მირთვი პარლამენტში სახელმწიფო პარტიაში ჩვენს მაჟორიტარებს შვებიან ხოლმე ხელისუფლებაში გადიან ხელისუფლებიდან ერთი ოლქია გასადავასახელებ მოგვარეები არიან როცა ერთი მოიგებს როგორც ოპოზიციონერი შევა პარლამენტში მაჟორიტარად ხდება უკვე აი ამ ახალ ხელისუფლებაში გადმოსული მასთან ერთად მისი მოგვარი გასაგებია და ბატონ დავით მე მინდა კიდევ ერთ წუთში თუ მიპასუხებთ დღეს დავით უსუფაშვილმა ასევე აი იმ ბრიფინგზე იმ პრეზიდენტი რამ განაცხადა რომ მოუწოდა უბრალოდ რესპუბლიკური პარტიის წევრებს რომ აი ორ დღეში მოიფიქრეთ რომ თუ ბრძოლაში ვეგებთ თუ არა და არჩევანი გაქვთ ელით თქვენ რომ შესაძლოა მე ლიდერებს არ გულისხმობ პარტიის წევრებმა რაღაცა სხვა გადაწყვეტილება მიიღონ ეხლა იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ მართლა ასე ძალიან მნიშვნელოვან სერიოზულ პროცესში შევდივართ, ახლა ლიდერებში არაფერს არ ველით, ამას გამოვრიცხავ, აგერ საჯაროდ ვაცხადებ და ამაში არ გულისხმობ 3, 5 და 7 კაცს, ამაში გულისხმობ 10 რესპუბლიკელს, ვისაც სხვადასხვა დოზით იცნობს ქართული საზოგადოება. მე არ ველი ამას არც პარტიაში, უბრალოდ დათო უსუფაშვილო პრევენციული ზომები მიიღო. თუ ვინმე 3 5 10 თუ 17 კაცი 6000 კაციან პარტიაში აპირებს რაიმე გადაწყვეტილების მიღებას და სამსახურის დაკარგვის შიშით. ახლა ვიცით რომ არის ეს ვითარება და ქონია მდგომარეობა. სკოლის დირექტორად ნიშნავენ ჩვენიან ახალ ნუ კაი აღარ ვიტყვი ახლა რომელ რაიონში დიდი ხნის ჩვენიანია ერთ-ერთ რაიონში წნეხია ჯერ კიდე და ნუ აი გასაგები ამიტომ იმართა რომ გადაწყვეტოს პარტიულობა დავტოვო და სკოლის დირექტორად ნიშნავენ და შემიტომ იქ მოთხოვა ადგილობრივმა ხელისუფალმა ეს ამიტომ ასეთი გამონაკლისები შეიძლება იყოს პრევენციული ზომები არის მაგრამ რა თქმა უნდა პარტია უკვე შემართულია და სტარტი გვაქვს ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ და ასეთი ინფორმაცია დღეის მდგომარეობით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას რეგისტრაციის თხოვნით 54-მა პარტია მიმართა რეგისტრირებულია 17 უარი ეთქვა 2 და რეგისტრაციის პროცესშია 35 პარტია 8 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილე პარტიების ზუსტი რაოდენობა გვეცოდინება 19 აგვისტოს როდესაც იწურება რეგისტრაციის ან რეგისტრაციაზე უარის თქმის ვადა.